ანა ქარქაშაძე აქტივისტი ჩაგვერთვება რუსთაველიდან. ანა, მოგესალმებით. თქვენ იყავით თუ არა თვითმხილველი პროცესის რაიმე ნაწილის და რა მოხდა რუსთაველზე? აქ საინტერესო იყო პოლიციის ქცევაც, როგორ მოიქცა პოლიცია. მოგესალმებით. დიახ, თვითმხილველი ვიყავი ზუსტად იმ ნაწილის, რაც შეეხება მილიციას. მე პოლიციას აღარ ვუწოდებ, იმიტომ რომ პოლიცია ჩვენ უკვე კარგი ხანია აღარ ყავს. მე ვნახე, როგორ უკეტავდნენ გზას ჟურნალისტს, რომ არ ვიცი ეს კაცი ვინ იყო, ვიღაცა დაურეკა ალბათ ხელმძღვანელობამ და ტელეფონით ხელში დარბოდა ეს კაცი, დაძლებდა ტელეპირველის ჟურნალისტი, სხვა ჟურნალისტები და სხვა დანარჩენი ეს მილიციელები, ახალგაზრდა ბიჭები, როგორ კრავდნენ ხელს ოპერატორებს, მოქალაქეებს და ასე შემდეგ, ამას ვხედავდი და ყველაზე მთავარი აქ ის იყო, რომ რატომ ხდებოდა ეს აურზაური, იმიტომ რომ მილიციამ არ შეასრულა თავისი მოვალეობა. ვერ გავიგეთ ეს ადამიანები საერთოდ სად გააქრეს, იმიტომ რომ მთელი რუსთაველი, როგორც თქვით თქვენ თავიდანვე მეტროდან ასე გაღიზიანებულები რომ ამოვარდნენ ეს ორი ვიღაცა ვიგინდა რა, ჩამოიერეს მთელი რუსთაველი და იქ რაღაცა ესეთი ეზო არის იტალიური და აი იქ შევიდნენ ჩაკეტეს გზა, ანუ ისენი ჩვენ აღარ გვირახავს, არ ვიცით საერთოდ ცა წაიყვანეს აბსოლუტურად და აქ ამაზე იყო საუბარი, რომ დააკავეთ, დაიჭირეთ ცემეს ახალგაზრდები და ასე შემდეგ, ანუ ვითხოვთ ადამიანები ითხოვდნენ კანონის აღსრულებას, დამნაშავეების დაკავებას. იმიტომ რომ უდანაშაულო ხალხს აკავებენ დღეს ვინც ციხეში ის ყველა უდანაშაულოა და თუ ამ შემთხვევაში ასე ასრულებენ ისინი კანონს, მაშინ ამ შემთხვევაში რატომ არ შეასრულეს? ეს იმას ნიშნავს ზუსტად, რომ ეს არის უკვე რუსული კანონის ზუსტად და ანუ ეს ეგრეთ წოდებული ტიტუშკები ხალხის აქტიურობის შემდგომ ანა დააკავა, პოლიცია მოყონდა, რა უქნა, განარიდა, სადმე გაიყვანა უსაფრთხო ადგილას თუ დააკავა, ეს ვერ გაიგო შეგრებილმა საზოგადოებამ, ხო? კი, ამას ვერ ვგებულობთ, ვერავინ ვერ გავიგეთ, ვერავინ ვერ დავინახეთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა მეც, ყველა თქვენც ხედავდით, როგორ აკავებდნენ ჩვენებს ბოლომდე, მანქანებში როგორ ტენიდნენ, როგორ ცემდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ვერ დავინახეთ ეს ადამიანები რა გაუკეთეს, სად ჩასვეს, იმიტომ რომ მანქანებში, მე როგორც ვიცი, საპატრულო მანქანებში სვამენ დაკავებულ ადამიანებს, ანუ ვერც საპატრულო მანქანაში ვერავინ ვერ დავინახეთ ჩასმული და ვერ გავიგეთ, ვერ ხსენით, მაგას ვეკითხებოდით, სად არიან, სად წაიყვანეთ, აბა სად არიან, დაგვანახეთ, მაგრამ ეს ვერ დავინახეთ ამაშია საქმე. და განწყობა მინდა კითხოთ ანა. უკვე პოლიცია. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ხალხი არ ენდობა საპოლიციო ძალებს და ეგრეთ წოდებულ ხარებას დაჯგუფებებს პირიქით, ხალხი ერთმანეთს იცავს ხოლმე რუსთაველზე, ჩვენ 19 დღემეს გვაჩვენა, საკუთარი თავის იმედად დარჩენილი ხალხი 19 დღე ძალიან აქტიურად დგას რუსთაველზე. მე მახსოვხარ თქვენ მხოლოდ ერთი ადამიანი მდგარი მაშინ ჯერ კიდევ ლეგიტიმური პრემიერ კობახიძის ადმინისტრაციის წინ. მაგრამ ახლა ბევრი ხალხი ყავთ ირგვლივ და პრემიერიც არალეგიტიმურია მთავრობასთან ერთად. რა შეიცვალა და რას ვერ ეგუება ამდენი ადამიანი? ჯერათ თუ არა მიზნის მიღწევის ეს მინდა გკითხოთ. აუცილებლად მჯერა და ზუსტად ვიცი რომ გავიმარჯვოთ. იცით რა არის, თუ დასაწყისში, თქვენ რო ახსენეთ, თუ დასაწყისში რომ გახსოვართ ესე ვთქვათ, მაშინ კიდე თუ რაღაცა ეჭვმეპარებოდა ცოტათი, ეხლა აღარ. იმიტომ რომ ხედავ აბსოლუტურად ურიცხრაოდენობას ადამიანების, ახალგაზრდების, ბებიების, ბაბუების, ჩემხელების და ასე შემდეგ. და გამარჯვებაში ჩვენ დარწმუნებულები ვართ, იცით, დარწმუნებულები ვართ მყარად, იმიტომ რომ ასეც იქნება, არასოდეს არ გახდება საქართველო ბელორუსიო რო ამბობენ, არა, ბელორუსთან ნუ გვადარებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ არ ვართ მარტივად დასამორჩილებლები, ჩვენ არ გვაქვს მონურისული, ვისაც აქვს კი ვიცით, აგერაც არიან და სამართალდამღოვები, სამართალდამცავები არიან და ტიტუშკები არიან. ჩვენ არ ვართ. ეს ისეთი ახალგაზრდობა წამოვიდა, რომელიც თავისუფლებაში არის დაბადებული, გაჩენილი და
ყველაზე მეტად ევროპულები არიან, ევროპელ ახალგაზრდებზე მეტად ევროპულები არიან, იმიტომ რომ 12 წელიწადი რუსის ჩექმის ქვეშ ევროპელებად ჩამოყალიბდნენ და ეს ესეთი მარტივი არ არის. ამ ბავშვებმა რამხელა რამე შეძლეს, გაგვაერთიანეს, იმედი მოგვცეს, ცხოვრების გადაგვარჩინეს ფაქტიურად. აი ეს შემიძლია ვთქვა და იმედი აუცილებლად მაქვს ძალიან და საერთოდ ეს მთავრობა იცით რა არის დასრულდება. უბრალოდ მე მწყდება გული რომ მე რო ჩემს შვილებს ვზრდიდი რომ აი დედა ეს პატრულია და არასოდეს არაფრის არ შეგეშინდეთ, შეგიძლიათ ყოველთვის მათ მიმართოთ, ან დაუშვათ მაღაზიაში რო იდგებიან, გაატარეთ, იმიტომ რომ ისინი ასრულებენ ისეთ მოვალეობას, რომელიც თქვენ სიცოცხლეს გადაარჩენს თქო. დღეს ესე ვეღარ ვლაპარაკობთ. ამაზე მწყდება გული თორე. მეწი არაფერს. დიდი მადლობა.